მე მინახია დაჟე აქ მოყოლილი მაშინაც ო ერთი კითმის ვერ საკეთ მოდის და ხო შეიძლება რომ აი მოძრაობის დროს რაღაც საფრთხე გამოიწვიოს კიდე აი ნაბზარები აი ხო ეტყობა მქვებსა ეს ამდულა ჩამოვაცალოთ ან რაღაც ისეთი რაღაც გაუკეთოთ რომ რა ვიცი ყორე გაზაფხულის პერიოდში როცა უკვე წვიმებია და აი თუ ატყდა ორი დღე სამი დღე გადაამა პასტაენად პაჩტი სულ გაწმენდა უნდა ჩამოაგია ეტყობაგი რა ხა ჩამოვარდიბოდა მაშინაც ასულია ადამიანი უკება ხდება მაგრამ შოფერ მუსკიდან არის გამოყოფილი პიროვნება ადამიანი რომელიც აქაურობას წმინავს და მართლაც წმინავს და კარგადაც წმინავს არა გზას კი აკეთებენ მაგრამ აი ზემოდან ჩამოვარდება მართლა მაგრამ ეს ყოველთვის მოძრაობს ხოლმე და ასუფთებს და წმინავს როცა გაწმდება თქვაც შევა მერემზე როცა არის ისევ შევა წვიმის ადამ ზიდროც შევა რა დაშველდება ჩამოცვივა გაშრება ისევ ჩამოცვივა აი კაპიტალურად გაკეთებულია გზა ეს გზა გააკეთეს და ის არ ააფეთქეს ეს უნდა აფეთქებულიყო და ასე გაიკეთებიეთ ორი წლის წინათ ამ კედის ცოტა იქით ასე ჩამოვიდა დიდი კლდე იქიდან ახალგაზრდები მოდიოდნენ რესტორანში საქეიფოდ და ესა ზემოდან და ამ გადაისროლა წყარში და აქედან ორი დაინვალიდა ხო და დანარჩენი გზა ჩაიკეტა და ბენე ბონოს ასპინძიდან მოუარეს რომ გასულიყავით და ასეთი საშიშროება არის ამისი მორღვა არაფერი არ არის ამ უნდა აფეთქდეს და გაიტანა ქვეყანა ფული ხარჯება ქვეყანა ფული ხარჯება ამ ბეტონის გზაზე და რადგინა ისეთი გზა თუ სხვები უნდა მოხდეს ის და დაიღუპოს ახალგაზრდა იქნება თუ ხრიერი ამ შეიძლება